წარმოგიდგენთ ჩვენი წლევანდელი მუშაობის ანგარიშს, მოკლე ანგარიშს, იმიტომ რომ ჯერჯერობით მიმდინარეობს ჯეგზე სამუშაოები, მომავალ 2019-ში გაგრძელდება. შეგახსენებთ, შარშან წარმოადგინეთ ჩვენი მუშაობის შედეგები, ერთობლივი ექსპედიცია გახლავთ ილიას უნივერსიტეტისა და ჰალეს უნივერსიტეტის. 2007-დან დაიწყო აი ამ პროექტზე, საუნივერსიტეტო პროექტზე მუშაობა ჩვენმა, ასე ვთქვათ, მეცნიერებმა, ჩვენმა მკვლევარებმა. ბატონი კიაზო იყო აი ამ პროექტის ხელმძღვანელი. შემდეგ მოხდა ესე, რომ შეჩერდა გაუმდინარი მიზეზთა გამო და აი 2017-დან მოხერხდა ის, რომ ჰალეს უნივერსიტეტთან ერთად მათი დაფინანსებით ხდება ეს ყველაფერი. ჩვენ აქედან გამომდინარე მათზე ვართ დამოკიდებული. ისინი იყვნენ მთელ თანხას და შემდეგ, როგორც ამბობენ, გამოსცემენ კიდეც უკვე აი ამ ძეგლს შესაბამისად. აი იქ ჰალეს უნივერსიტეტში არის საგანგებო კომისია შავი ზღვის სივრცის შემსწავლელი და აი ამ სერიით გამოვა შემდეგ აი ეს ძეგლი. ხო, ახლა ეს ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. თვითონ მთა ნაზარლები, მოგეხსენებათ, მდებარეობს შირაქის ზეგანზე. იქ მთელი ძეგლებია წარმოდგენილი აი ამ პერიოდისა. იქვე, იქვე არაერთი 15 კილომეტრით ჩრდილოეთით ითხრება ბატონი კიაზოს მიერ დიდნაურის ნამოსახლარი. ეს აი ამ ძეგლზე, ნაზარლებზე, 2008-2009 წლებში ბატონმა კიაზომ და ვაჟამ იმუშავეს. ქვემოთ ეს არის ყორღანი, გაითხარა ისიც ჩვენი უნივერსიტეტის თანხებით და შემდეგ უკვე აი შარშან მოკლედ სწორედ ამის გაგრძელება თვითონ ციტადელზე ნამოსახლარზე. ეს გახლავთ ბატონი ფელიქსის მისალმება, გესალმებათ, და მოკლე ისტორია მოთხრობილი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ დაიწყო მან ჩვენთან ერთად ამ ძეგლზე მუშაობა. წელს 2018-ში მაისის თვეში ჰალეს უნივერსიტეტში ჩატარდა სემინარი აი ამ ძეგლებთან დაკავშირებით და დაიგეგმა აი ზაფხულის სამუშაოები. მაისში გახლდით იქ ბატონი ზურაბი და ზურაც კვიტინძე, ჩვენი მოწვეული პროფესორი გახლავთ და მე, თქვენი მონამორჩილი, და აქვე იყვნენ, ჩამოვიდნენ ჰალედანაც, მიუნხენიდანაც მეცნიერები, რომელთაც უმუშავიათ აი ამ ძეგლებზე. და აი ეს რენე კუნცე გახლავთ, რომელიც ნაომარზე მუშაობდა და გადაწყდა, რომ სანამ დაიწყებოდა სამუშაოები, მანამდე ჩამოსულიყო და გეომაგნიტური კვლევა ჩაეტარებინა აი ამ სივრცისა. ჟორგ ფასბინდერი გახლავთ, პროფესორი მიუნხენის უნივერსიტეტიდან, და აგვისტოს დასაწყისში ის ჩამოვიდა და ჩაატარა სამუშაოები. შემდეგ მისი
დასკვნები საფუძველზე და აი ამ დეშიფრირების საფუძველზე მოიხაზა ტერიტორიის რეგიონი, პატარა ტერიტორია აი ამ ზედა ტერასაზე და გავაგრძელეთ მუშაობა. Და პირველ რიგში ხა შარშანდელი აი ეს ასე ვთქვათ მეორე ტერასი და ზედა ტერასაზე მესამეზე შემოსასვლელი ასე ვთქვათ შაშანდელიც იყო ის გაიწმინდა ბალახით დაფარული და ასევე ქედან დაახლოებით იგივე ტერასაზე, მაგრამ ცალღაც 20 მეტრის მოშორებით კიდე მოიხაზა ტერიტორია 10-10-ზე და დაიწყო დაღრმავება. აქ დაფიქსირებული აშკარად ორი ზედაფენა, ეს ერთი ბარის პირზე 25-30 სანტიმეტრის შემდეგ უკვე იწყება კულტურული ფენა, ეს ბატონ ვაჟაზაძე აქ ნამუშევარი ვარაძაშვილს და დადასტურებული ეს ყველაფერი და შემდეგ დაღმავდა და უცოტა მოგვიანო ადრეული პერიოდის ასე ვთქვი, აი მოგვიანო პერიოდიდან ცოტა ქვემოთ ადრეული პერიოდის ფენებიც აღმოჩნდა. ეს აქვე აი ამ ფენაში აღმოჩნდა ეს საბეჭდავი ხუთი ვარსკვლავია გამოხატული, მე გაჩვენებთ კიდე უფრო დეტალურად ეს მუშაობის პროცესი გახლავთ და უკვე მესამე ჭრილის კაჭრა გადაწყდა. საერთოდ ესენი ჩამოდიან სამი კვირით მეტი არა და აი ამ მესამე ჭრილის გახსნა, როდესაც დაიწყო აი ეს ქვების გროვა, ეს ზოლად მოყვებოდა და ახლა აქ დატანილია თვითონ ის განძი, ეს უკვე ქვედა ფენაში ოდნავ აი ამ ქვების ქვემოთა, მაგრამ ახლა ზურამეს დადო რომ უფრო კარგად ვიზუალურად გამოჩენილიყო თუ რა ადგილას აღმოჩნდა. პირველად აი ეს 10-5-ზე მოინიშნა და აი აქ კუთხეში უკვე აი ზუსტად აი აქ როდესაც წამოვიდა, ჯერ გამოჩნდა აი ეს ცნობილი ამ პერიოდის ასე ვთქვათ სასმისებია, იქვე აი ზედ ნახევარი ბარის პირზე უკვე გამოჩნდა და ვივარაუდეთ კიდეც რომ ესე ციტადელია, ცენტრალური ნაწილია და აი აქ სამლოცველო ადრეც ვივარაუდები და როდესაც აი ეს ჭურჭელი გამოჩნდა კიდე უფრო გამყარდა ეს ეჭვი და აი ამ ადგილზე უკვე ეს მწვანე ასე ვთქვათ ჟანგის ფენა გამოჩნდა და აი შემდეგ უკვე ჩვენ დაიწყო გაწმენდა. ეს არის აი ასე ვთქვათ პირველივე ასე ვთქვათ ეს ფენა, აი ეს კონცენტრირებულია ყველაფერი ეს, სწორედ აი ამ ქვა ყრილის ქვეშ. ეს აქ ხდებოდა აი ამ ქვების ქვეშ კერამიკის ნამტვრევები, უკვე შემდეგ როდესაც გაიწმინდა აი გამოჩნდა რომ აქ არის კონცენტრირებული ჭურჭელი სხვადასხვა ზომის, დერგები, ქოცოები, დოქები არა ეს ქოთნები და ხო თავიდან როდესაც ახლა აი ესეთი სურათი იყო და ეგრევე ჩვენ შევატყობინეთ პატა გაფრინდაშვილს ვესაუბრე, შემდეგ ტელევიზიასაც ასე ვთქვი ტელევიზია ჩავაყენეთ საქმის კუბში, მოვიდნენ იქვე აი ეს ძალიან ოპერატიულად და ეს ვიდეო ინფორმაციაც გავიდა. თავიდან ჩვენ გვეგონა რომ ეს იქნებოდა დაახლოებით აი ეს იმიტაციები, მახვილის იმიტაციებია, აქ არის თავიდანვე რაღაც ფიქრობდით რომ აი ეს ბრინჯაოს ნივთი შესაძლოა აფთი ყოფილიყო, აფთი ეს ფართოპირიანი ისრისპირია ცულხანსაბა აღნიშნავს, აქვე შუბის პირებია, ნამგალი, აი რაც გამოჩნდა აი ეს პატარა ბრინჯაოს დისკო და აი ეს დამხობილი
ჭურჭელი გახლავთ კერამიკის, კერამიკული და ვარაუდობდით, რომ იქნებოდა ერთი 100 სალამდე მაინც აი ეს იმიტაციები. ბაშურს ასეთი რაოდენობით ეს იმიტაციები ჩვენ ჯერ არ შეგხვედრია, არ არის ცნობილი, რომ აი ესე აღმოჩენილიყო კონცენტრირებული ამ რაოდენობით. აქვე შემდეგ ხო, აქვე აქვე ცოტა როდესაც აი ამ ფოტოზე უკეთესად აჩანს. აი გადაწყდა უკვე მე როდესაც დავღმავდით და გაიწმინდა. არის მის ეს მიკროფონში? აა მე მეგონა მიკროფონში ისმოდა და ხო, გამოჩნდა აი ეს კედელი, აი ყრილი, ქვაყრილი, აი ზედაპირულად აი ამ ასე ვთქვათ არეალში იკვეთებოდა და შემდეგ უკვე როდესაც გაიწმინდა, აი აქვე აი აქ იყო ეს ჭურჭელი დიდი რაოდენობით, თქო ჩამსხრეული, იმიტომ რომ ეს არის ეთყობა გადმოქცეული კედლის ქვეშ, აი აქ კედელთან ეწყო აი ეთყობა ეს ჭურჭელი და როდესაც კედელი გადმოიქცა და აი დაიმსხვრა ყველაფერი და აი ამ ადგილას იყო მიწის ზედაპირიდან დაახლოებით 10-15 სანტიმეტრის სიმაღლეზე აი კონცენტრირებული აი ეს ასე ვთქვათ განძი, აი ეს განძი. შემდეგ ცალობითაც გაჩვენებთ ყველაფერს. Да, ай, როდესაც აი აქ ეს ხელსაფქოვებია სულ. ეს სულ ხელსაფქოვებია, სავარაუდოდ ეთყობა ამ კედლის თავზე ეწყო და როდესაც გადმოიქცა ეს ხელსაფქოვებიც აი ამ პერიმეტრზე აღმოჩნდა. Да, ай აქვე ეს ბატონი გურამის ჩახაზული გახლავთ. აქვე აი დაახლოებით. აი ეს ხელსაფქოვებია. ხო. ხო. და კედელი როდესაც გადმოიქცა, ეთყობა ეს და აი აქ პატარა საკურთხეველივით იკვეთება და აი აღმოჩნდა სწორედ აი ეს ირმის ქანდაკება. აი ეს ირმის ქანდაკება, რომელიც ძალიან წააგავს და თითქოს ანალოგიურია სამთავროში აღმოჩენილი ამდეგვარი ქანდაკება. ეს გახლავთ კეთავ ჩანგალი, ეს სადგისი და აი ეს ისისპირი მოგვიანო პერიოდისა. ასკარტ მოგვიანო პერიოდისა. თქვენ თვითონაც ხედავთ ამას მშვენივრად. შემდეგ ექსპედიცია უკვე დასასრულს უახლოვდებოდა, 11 წუთში აღმოჩნდა, ეს 18-ში, ეს 20-ში ისინი მიდიოდნენ და შემდეგ ჩვენ ქსოვილით დავფარეთ, ეს მიწად დაეყარა, დაკონსერვდა ასე ვთქვათ, 2019 წლის სამუშაოებისთვის. ეხლა თვითონ აი ამ ნივთებს წარმოგიდგენთ უფრო ნათლად. ეს გახლავთ, ну, შედგენილი ტარიანი და დამთავრებული წინვალი და არის შესწავლილი ყველაფერი ბრინჯაოს მახვილი, აღმოჩნდა სატევარი და აი ეს ძალიან საინტერესო, რომლის მსგავსი მხოლოდ განჯასთან არის აღმოჩენილი ყოღაში ერელინდორფის ორპირი ცული გახლავთ, უნიკალური მეორე ცალი ასე ვთქვათ აი ამ რეგიონში. აღმოჩნდა აი ასეთი, აქვე არის პატარა ცული, რომლის გავსით შემდეგ ეს ფაქტიურად ისეთივე სამლოცველო, როგორიც ბატონ ბესოს აქვს შესწავლილი შილდაში თავისი არქიტექტურით, თავის ყველაფერი. ამას მე თვალნათხევად დავინახავთ და დამეწმუნებით თქვენს. აი ეს ორი ასე რომ ვთქვათ ნივთი ბრინჯაოს იარაღი, ახლა ვიფიქრეთ, რომ შესაძლოა ეს ყოფილიყო აფთი, რომელიც არის ფართოპირიანი საძგერებელი იარაღი, მაგრამ ნუ ვარაუდად შესაძლოა ეს იყოს ძალიან მოკლე ყუნწი აქვს, ასე ვთქვათ, აქ ეთყობა ტარი იყო. შემდეგ აი ფელიქს ბლოხერმა მომწერა პარალელურად, ის დაეძებს კიდეც ამ
ფორმის იარაღებს ლიტერატურაში მუშაობდა, თქვა უნდა. და ხო არ შეიძლება რომ ეს ყოფილიყო რაღაც ორ პირი სამართებელივის მსგავსი ან რაღაც იარაღი. რა ვიცი, შესაძლოა ეს საკულტო დანიშნულების ასე ვთქვათ, ან გასატყავებლად საქონლის შეწირული ზვარაკის, ან შესაძლოა ეს ქადაფური, როგორც ეთნოგრაფიულ ყოფაშია ქადაფურების გასასერად ყოფილიყო, ან რაღაც იარაღი, რაღაც და სხვა შეშურ სემანტიკური კავშირიც არის შეწირულ ზვარაკსა და სეფისკურ შორის, ხო, თავის და ასე აქვე არის ნამგალი, აქვე არის ეს პატარა ცული, რომ ასეთი ცულები დიდი რაოდენობით არის შილდაძეც აღმოჩენილი. აქვე არის ეს 14 შუბის პირი აღმოჩნდა, ეს მას რა შეკრული ჩვეულებრივი დათარიღებულია ყველა მოგიხსენებათ. აი ეს არის ძალიან საინტერესო, ცოტა უფრო მოგვიანო პერიოდისას საბესტილებას ტოვებს და აი შემდგომ აღმოჩნდეს კიდე უფრო დაიძებნება. ეხლა სულ ახალი ეს არის და თან მიმდინარეობს ძეგლის შესწავლა და შემდეგ რა თქმა უნდა კამერალურ სამუშაოების დროს ბევრი რამ გაირკვევა. როგორც გითხარით, აღმოჩნდა აი ეს ირემი, აღმოჩნდა ეს პატარა ეს ისრისპირი მოგვიანო არის აშკარად, აღმოჩნდა ესეთი სატეხი და აი ეს ბრინჯაოს ჩანგალი, აქვე აღმოჩნდა აი ეს ნახაზზე და ფოტოზე ძალიან კარგად ჩანდა ზემოდან. უბრალოდ ზემოდან კი არა, ეტყობა ეს თახჩაში იყო შელაგებული, რომელიც დატანებული იყო აი ამ კედელში და როდესაც წამოიქცა შეიძლება ეს ქვემოთ იყო ეს ნივთი და ზემოდან ლერაკა სწორედ აი ეს ეს ბრინჯაოს მახვილის იმიტაციები. აქვე არის აი ეს შესაძლოა სამკაულები, შესაძლოა რა ვიცი, შესაძლოა რაღაც წინწილავს გავსი საკრავიც კი ყოფილიყო, რა ყველაფერში ალბათ გაწმენდისა და აღდგენის შემდეგ გაიყვება ბევრი რა. ხო, შემდეგ მომხსნელი ალე დავამთავრო. ხო, ხო, კი, ხო. აი ბრინჯაოს მახვილები 457 ცალი აღმოჩნდა. ეს უკვე შილდაში შესავლელი სამლოცველო გახლავთ ბატონი ბესოს მიერ და გამოცემულია ყოველს მოიხსენებათ და აი ეს უბრალოდ არეალის განსასაზღვრად აი შილდის სამლოცველო სად არის აღმოჩენილი, ზუსტად ისეთივე იმავე პერიოდის, იგივე არქიტექტურის, იგივე სამეურნეო კულტურული ტიპის ასე ვთქვათ პროდუქტი, როგორც ეთნოლოგები ვიტყვიან, აი ამ რეგიონში საკმაოდ დიდ არეალს მოიცავს. ესე იგი ამ ტერიტორიაზე ვრცელდებოდა ეს კულტიც, აი ეს მსახურებაც და რა ვიცი აი ეს. შემდეგ აი აქ უბრალოდ ლოკა აი განძი აქ იყო კონცენტრირებული, აი აქ უკვე ჭურჭის კონცენტრაცია იყო, აი აქ ეს სასმისი აღმოჩნდა, აი ეს ჭინჭილა პატარა და აი ეს ირმის ქანდაკება. უფრო თვალნათლივ აი აქ შეგიძლიათ ნახოთ. ხო, ძალიან საინტერესო, აი სწორედ აი ამ გასთან აღმოჩნდა ეს სადაფის ნიჟარა. ორი ესეთი სადაფის ნიჟარა აღმოჩნდა, ერთი ძალიან იყო დანაცრებული და დამტრეული, აი მეორე შემორჩენილია. შემდეგ ჩვენ დავეკითხეთ სპეციალისტებს და ეს არის მტკნარი წყლის მოლუსკი, შესაძლოა აი მტკნარი წყლებიდან, აი შირაქის ზეგანი, ისე თქვა რომ უფრო ნოტიო იყო ადრე, ვიდრე დღეს არის და შესაძლოა იქედა რომელიმე ტბიდან იყოს. აი ეს თვალნათლივ უფრო აი ეს კონცენტრაცია
აი ბრინჯაოს ნივთებისა და აი ეს მახვილები როგორც ვითხარით 457 წელი ქვია ფრაგმენტირებული ეყობა დალეწილი იყო ცოტა და დაახლოებით 1.5 მეტრის მოშორებით აქედან 458-ე და აი ძირითადად ეს გახლავთ. ახლა ამის ინტერპრეტაციას მე ახლა რო არ არის რომ ამის შესახებ ვისაუბრო თუ სემანტიკურად რა შეიძლება ეს ყველაფერი შეაზე ამაზე მე შეკითხები თუ იქნება სიამოვნებით თვითონ ეს გამოცემულიც არის უკვე ჩვენ ეს ანგარიშიც გამოვეცით და თვითონ აი ამ ბრინჯაოს მახვილის იმიტაციებთან დაკავშირებით ჩვენ მოსაზრებაც არის გამოქვეყნებული, რა ვიცი, მსურველებს შეუძლიათ გაეცნონ თუ შეკითხვები იქნება სიამოვნებით თუ რა დანიშნულება შეიძლება ქონოდა და აი ამ ბრინჯაოს მახვილის იმიტაციებს ასეთი რაოდენობით სამლოცველოში წარმოგიდგენთ. ეს ძალიან მოკლედ ახლა რა მაჩქარებს ეს ინფორმაცია აი ამ ჩვენი მუშაობის შესახებ ძალიან მოკლედ. ესე იგი, კახეთმა კიდევ ერთხელ გაგოუცმა, გამოუცა შესანიშნავი აღმოჩენა. კიდევ ერთი თამამად შეიძლება ითქვას უკვე, ეს არის სამლოცველო. ხო, ახლა ძელდება ამაზე მუშაობა და ვენდა უფრო კარგ რაღაცებს ნახავენ. ახლა შეკითხები თქვენ გალბატონინო. ბატონო ქვედ მოსაზრებაზე ამის შეთქო. ხო, სიამ, ხო, რა ვიცი. არა, კი ბატონო. საერთოდ კი ბატონო. მოსაზრებაზე მოკლედ, ხო? გაგცეთ პასუხი, ამ მე. კი, კი. რა ვიცი, აი შესაძლოა ეს ფაქტია რომ სამლოცველო. ფაქტია რომ ეს არის გალკვეული დიდი სოციალური ჯგუფის ასე ვთქვათ, საკულტო შეიძლება ტაძარიც, იმიტომ რომ მსგავსი კედლები თავ მსგავსი ეს ტაძარი რა თქმა უნდა წყალი ეს არ არის ეს წრიული კი კი წელდება აი როგორც შილდაა ფაქტიურად ესეთივე ოღონდ და ხო არ იყო ეს აი მაგალითად ხაჩი როდესაც დაყავთ მაწვილები საერთოდ ხაჩი ყოველთვის ხდება შეწირვა ხო მის სახელზე რაღაცის ახლა ეს ბრინჯაოს მახვილები ჩვენ გვაქვს ან სამარხში ან გვაქვს რაც არის აღმოჩენილი ფევრებზე არის აღმოჩენილი სამარხში ბრინჯაოს მახვილის იმიტაცია და აი შილდაშზე არის ეს აღმოჩენილი 9 ცალი და აი აქ არის 457 ცალი 18 ხო არ იყო ეს, აი როდესაც ვაჟი გაყავთ ხაჩში, მის სახელზე, აი როგორც ქალების, როდესაც ხო აკუნებს რო წირავენ ბავშვებს მისთვის და მის იმიტაციებს, ხო აკუნის იმიტაცია. ხო არ იყო ეს, ვაჟი როდესაც ხაჩში გაყავდათ, მის სახელზე შეწირული, თან საფასია, თან ბრინჯაოა, ხო? თან ფასეულია. თან განძის შემადგენელი ნაწილია. ყველა ხაჩი, აი გიორგი დამეწუნება, ეთნოგრაფიულ ყოფაში, ხაც აქვს თავისი განძი, რომელიც განასახიერებს საყმოს მთლიანად. და ეს ხატის განძი მოგეხსენება თუ მხოლოდ შეიძლება გაიხარჯოს გამოსახსნელს, როდესაც თემის წევრი ან ტყვედ ჩაიგდებენ მას ან სადღაც აღმოჩნდება მის გამოსახსნელს, მაშინ შეიძლება გაიხარჯოს და ეს როგორც ბრინჯაოს ნივთი თან განძის ასე ვთქვათ შემადგენელი ნაწილია, თან კიდე განასახიერებს ყმასაც ალბათ და თუ კიდე ის მაგალითად დაიღუპებოდა ბრძოლაში ან რაღაცა მის სახელზე იარაღი ძვირფასი იყო ამ დროს და ახლა ყოველთვის არ ემეტებოდათ მიწის შესაწმელად და შესაძლოა მის სახელზე უკვე ამასაც ატანდნენ. ეს ვარაუდებია, ვარაუდებია რა თქმა უნდა. ხო. ეს თამაშებს ნახავთ ფეთრომ პრეზენტაცია და არა, ნახევა ფაბრიკატი ის დაახლოებით ფიფიტასავით არის როგორ ეს აღიარებული წერი ეს არის იმიტაცია, ეს არა პრაქტიკულად იმას ვერ გამოიყენებ, იმის გამოყენება არ არსებობს. ფიფიტა არის, აი როგორც მუყაოსგან რომ გამოგიჭრიათ, აი ესეთივე. გიორგი, თქვენ გინდოდათ კითხვა? თუ შეიძლება, ერთი წუთი.
მოღვაწეობს. შემადგენლობა აი შილდაში არის შესავლელი და შედარება. რამდენად არის ქიმიური ანალიზი გულისხმობ, რა თქმა უნდა, პრობლემებს საფუძვლად. ქიმიური ანალიზი ჩვენ ჩავატაროთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი გაიწინა მხოლოდ. Ხო, არა, ეს საბუქტორო დისერტაციაზე იმუშავებს უკვე ჩვენთან დოქტორანტი შემოდის, რომელიც გამალკე მაიერის მაგისტრანტი, მისი ასე ვთქვათ, საბუქტორო დისერტაციის მთავარი თემა იქნება ეს და დაიწყება უკვე აი ამ ნიუტრონის შესწავლა. კი, ჰალეში რელატივის ანალიზი ჩატარდება. დაიწყება პირველი კითხვა რამ აქვს, რომ ძლოვანი ანხის მასალა ხო არ იყო რადიო? არა, აქ არაფერი არა. აქ მაგდაბარი არა. მეორე, მე მრჩება ისეთი შაბეჭდილება, რომ ეს გამზე არის ერჯერადი. ანუ ეს არ არის თქვა რაღაცა დროის განმავლობაში მოტანილი, ის თითქოს რაღაცა აი ერჯერადად აღგექსული. შესაბამისად კითხვა, მე თვითონ მე მიჩნდება ადმინისტრაციული ნაგებობა. კიდე თუ არ არის ამ? კიდე, ხო, ანუ შეიძლება ვთქვათ ეს, რა ვიცი, მე შეიძლება დამჭო, მე უბრალოდ როგორც და გათხრის პროცესში შენ რა იგი რა მოიწევა? მე შეიძლება, მაგრამ თვითონ შეიძლება შეიძლება რა თქმა უნდა, ბევრი ვარიანტი არსებობს, ეს ამაზე პასუხი გაცემა ძალიან ძნელია ახლა. იატაკიდან მაგრამ ხო, ეგ არ არის ბლუს, ერთი იატაკზეა პრინციპი. იატაკიდან ცოტა მაღალია, ცოტა მაღალია. ხაროსავი თაში. ფათაშული, ეს მაისურადო, სწორედ ასე ვარაუდო, ცო თახჩაში ხო არის ხო? არ დოარ გაგოთ ეს გიორგი. გიორგი, თუ შეიძლება კითხვა თუ გაქვს, პედაბერ კითხო. კითხვა ვის აქვს კიდე? თან ის პარტი პერიანიშვილის პირის. ვერდები მახვილი რამდენი აქვს? სამივე თუ ხოლმე განაპირი თუ წინა მომხარო? შუბის პირი. აი, განსაკუთრებული. ა, ორმა. ეს ამაზე მე აფრი. აი, შუბის ეს. არა, მახვილი რამდენი მხარე? ა, მახვილი ერთი. წამახვილებული, აი და ჭრელი რომელი მხარე? ამაზე მე. წინა მომხარო. ეს ორი წალი აღმოჩნდა. არა. გალესინი თვითონ ძეგლი რა არის, რას წარმოადგენს თლიანობაში? ამ თლიანობაში ნამოსახლარია უზარმაზარია. ნამოსახლარი რა უნდა არსებობს? ეცემ ვიმუშავებ. კი, თქვენ ადრე ფილტერი. იქ შესასვლელი აქვს, ამა თვითონ ციხე აქვს, რა ვიცი რა არის. ხო, ციტადელია და არა, ქემოთ ბატონო ქვეწენო. ქენა პრაქტიკულად ეს უფრო დიდი ძეგლია. ქემოთაც ქემო დასახლება არ არის. ქემოთ ხიბა. ხო, ხო და მე ეს ამის ციტადელია და სულ ქემოთ კიდე ყორღანული ველია. სადაც იმარხებოდნენ. კარგი, იმედია აზრის გამოთქვა ხომ არ უნდა ვინმეს. ხო, ისა გამოქვეყნებულია, შეგიძლიათ ნახოთ ეს ინტერნეტით ხელმისაწვდომია ყველაფერი და აი ჯერჯერობით ეს მდგომარეობა. კარგი, მაშინ გიორგი, მაშინ დიდი მადლობა მინდა მოვახსენო. ახლა ძალიან საინტერესოა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა 2018 წლის და წარმატებები მინდა უსურო ამ ექსპედიციას. ალბათ თქვენთან ერთად.